Partiata Sarchevno campanis dros, ძირითადი ქცევის წესების შესახებ ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში საჯარო დისკუსია გაიმართა. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობა პოლიტიკურ პარტიებს შორის ერთობლივი დოკუმენტის გაფორმების წინადადებით გამოვიდა. Მართველმა პარტიამ 4-პუნქტიანი დეკლარაცია წარმოადგინა, რომლის მიზანი თავისუფალი სამართლიანი და მშვიდობიანი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება. Კამპანიის მიერ წარდგენილ 17 პუნქტზე თანხმობა არის როგორც მართველი გუნდისაგან, ასევე ოპოზიციური პარტიებისაგან, თუმცა მიმდინარეობს ჯელობა დარჩენილ 4 პუნქტზე, რომელსაც თავაზობს მართველი გუნდი. ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები ვიქნებით მედიაციის როლის განმახორციელებლები. აღნიშნულმა დისკუსიამ დაგვანახა, რომ ჩვენი საზოგადოებრივი აზრი არის კეთრად პოლარიზებული, რაც ძალიან ცუდი არ არის დამოკიდებელი დემოკრატიული სახელმწიფოსათვის, ანუ არ არის შუალედები, არის ორივე მხარე არის დარწმუნებული თავიანთ სიმართლეში და ასეთი პოლარიზაციის პირობებში ბუნებრივია ძალიან რთულია წინასაარჩევნო გარემო სამართლიანად წარიმართოს.